დღეს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა სოლიდარობა გამოუცხადეს თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის სტუდენტებს. ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს რექტორის მოვალეობის შემსრულებელი მერაბ ხალვაში შეხვდა, რომელმაც იკითხა აქციის მიზანი, თუმცა კომენტარი არ გაუკეთებია, მხოლოდ სკამის შესთავაზა სტუდენტებს. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ, რათა გავახსნათ თესაუში მიმდინარე მოვლენები. მიგვაჩნია, რომ უნივერსიტეტი არის დამოუკიდებელი უნივერსიტეტი, უნდა იყოს საბრძოლო უნდა იყოს დაცული და ყოველად დაუშვებელია გარე ძალების ჩარევა უნივერსიტეტის საქმეებში. ჩვენი დღევანდელი აქციით გვინდა სოლიდარობა გამოვხატოთ თესაულის სტუდენტების მიმართ. დღეს ჩვენ ვაპროტესტებთ საუნივერსიტეტო სივრცეებში არსებულ ესე ვთქვათ ODR-ების და SUS-ის სისტემას, რომელიც პირდაპირ თუ ირიბად ერევა საუნივერსიტეტო საგანმანათლებლო სივრცეებში და ესე ვთქვათ ჩვენ დღეს სოლიდარობას უცხადებთ თესაუში მიმდინარე პროცესებს იმ სტუდენტებს, რომლებიც პროტესტს გამოხატავენ ამ ყველაფრის წინააღმდეგ და ვუერთდებით მათ მოთხოვნებს. ვიმედოვნებთ, რომ ეს იქნება საწყისი და არა სასრული იმისა, რომ SUS-ის სისტემა წავიდეს და უნივერსიტეტში ჩარევისაგან ესე ვთქვათ მაქსიმალურად გამოთავისუფლდნენ და უნივერსიტეტი იყოს ავტონომიური სივრცე და ეს პროცესები ესე ვთქვათ ვიღაც შედეგს და უნივერსიტეტი გახდება რეალურად საგანმანათლებლო ავტონომიური ღია სივრცე. მოგიწოდებთ ყველას გამოდით და მხარი დაუჭირეთ უნივერსიტეტის თავისუფლებას! გამოდით! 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 უნივერსიტეტი რექტორებს და სტუდენტებს! ჩვენ მოვითხოვთ, რომ რაღაც გამოძიება, მოკვლევა ჩატარდეს ამასთან დაკავშირებით და ერთხელ და სამუდამოდ აღმოიფხოს ეს მანკიერი პრაქტიკა, ძალოვანი სტრუქტურების ჩარევა უნივერსიტეტებში. ასევე მინდა გავიხსენო 2007 წლის 8 ნოემბრის ფაქტი, როცა რეალურად BSU-ში დაარბიეს სტუდენტები და ლექტორები სასტიკაცემეს, შელახეს ავტონომიურობა, თავისუფლება უნივერსიტეტის და დღესაც კი არავინ არ დასჯილა, არავის პასუხისმგებლობის საკითხი არ დამდგარა. ამ მანკიერ პრაქტიკას რეალურად აგრძელებს დღევანდელი მთავრობაც, როდესაც შინ თესეულში რეალურად შევიდა პოლიცია, რაღაც შეხლა-შემოხლა იყო და ანუ ეს არის პრინციპში მაგალითი, ანუ ჩვენება იმისა, თუ რა პოლიტიკა აქვს დღეს სახელმწიფოს უნივერსიტეტებთან მიმართებაში. სახელმწიფო უნივერსიტეტი დღეს სოლიდარობას უცხადებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის შეკრებილ სტუდენტებს და ვიზიარებთ მათ სადგომსაც. უნივერსიტეტი არის დამოუკიდებელი სივრცე, რომელიც გამოყოფილი უნდა იყოს სახელმწიფოსგან და არ უნდა ექვემდებარებოდეს არანაირ კონტროლს. ამიტომ ის რაც ხდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არ არის მხოლოდ თბილისის სტუდენტების ასე ვთქვათ გულისტკივილი. ეს არის თითოეული მოქალაქის გულისტკივილი, ვინაიდან ჩვენ დაუცველები ვართ სახელმწიფოს ჩარევისაგან, ჩვენი პირადი ცხოვრება, ჩვენი ხელშეუხებლობა დღეს საფრთხეში არის. ამიტომ გამოვედით დღეს და ხმამაღლა მოვითხოვთ კონსტიტუციით გარანტირებული უფლებების რეალიზებასა და დაცვას.